სხვა რელიგიის წარმომადგენელი რო დაუპირდეს ამას, ან ვიღაც უცხოპლანეტელი. არის დღეს როგორც ეს მარხვა თუ კარგია და ხალხმა კარგად იმარხულა. რატო ნაყოფი არა აქვს ამას კარგი, ხო? ისე იგი, რატომ არის გიორგი რომ აღდგომაღამეს ხარებას, ბზობას ძალიან ბევრი ხალხია და იგივე ხალხი სად არის კვირაცხოვლობას ან მენელსაცხებლე დედების კვირას. მე ვსვამ ამ კითხვას და ვინმე მიპასუხოს. სად გაქრა ის სიხარული? ასე მარტივად, ასე იოლად, რატო უთმობთ ეშმაკს და სად მიდის ეს მადლი, რომელიც ჩვენ გონია რომ მოიმუშაკეთ. ერთი შეხებაზე ხო რამდენი ადამიანი იყო? ბზები რამდენმა ადამიანმა წაიღო სახში? სახში რომ მიდიან და უყურებენ იმ ბზას, ის მაინც არ ახსენდებათ, რომ ეს ბზა საიდან წამოიღეს და რატო წამოიღეს, ხო? ეს ხო სიმბოლოა, რომ მაცხოვარი მოყავს ჩვენ სახში. თუ მაცხოვარი მოიყვანეთ და მოაბრძანეთ სახში, სად არის მაშინ მაცხოვარი? აი, ძალიან მარტივად მინდა, ხლა არავინ არ მინდა, რომ გავაბრაზო და თქვა, რომ მაგრამ კაცრია. არავითარი კაცრია, ძალიან გული მწყდება. დღეს ვიყურებოდი ამბიონიდან და აღდგომაღამეს თუ 400-500 ადამიანი იყო, დღეს 200 ადამიანი იყო. მომავალ კვირას 100 ადამიანი მოვა. კითხვა მინდა დავსვა, რომ სად გაქრა მათი მხურვალე სარწმუნოება. აი, აღდგომაღამეს ხო საოცრებები ხდება, არა გიორგი, რა მხელა სიხარული, რა მხელა სიყვარული, რა მხელა ბედნიერება, რომ აი მიყვარს ხოლმე ხმამაღლა, რომ ქრისტე აღდგა და დავჭექო რაღაცნაირად, ხო? მაგრამ ალბათ კარგად ვერ ყვირივარ, ალბათ კარგად ვერ ვქადაგებ, ალბათ ადამიანებს კარგად ვერ ვხსნით, რომ აღდგომის მერე ქრისტე 40 დღე არის ჩვენთან. წარმოვიდგინე, როცა ეკითხებიან ფარისევლები ქრისტეს, რატო შენი მოციქულები არ მარხულობენ? ქრისტე ასე უნება, როცა ნეფე მათთან არის, მექორწინლეებთან არის, რატო უნდა იმარხულონ, ხო? აი ეს ხომ უნდა იცოდე, რომ შედალოცილოთ, თუ კი წითელ პარასკევს ტიროდი გადამოხსნილ ქრისტეს, ჯერ რა აქვს აპირილი ქრისტეს, მოდი ეგ ვთქვა. ხო, ჩვენ თავზე უნდა ვიტიროთ ჩვენ. და ან რა შეჭirdება ადამიანს ამდენი მსახიობობა? მე პირდაპირ ვთხარი ჩემრევს, რომ სპექტაკლში ვარ მეთქი, ხო? მე კარგი მსახიობი ვარ, რომ გამიმოსები, მე მივიდივარ და რაღაც სხვანაირად ვიქცევი მეთქი, რა და რამდენი მსახიობი ვიყავით ახლა? აი შეიძლება რომ გქონდეს შენსავით ნიჭი გიორგი, კარგ ფილმებს გადავიღებდი მარხვის წინა პერიოდში და დავანახებდი მრევლს, როგორი ფარისევლები არიან და როგორი სასაცილოდ იქცევიან. არ მინდა ახლა კიდე ვინმეს გული ვადგინო. რატო იცი რომ თუ მე ვთყვი ვარ და ვაზვიადებ, სად არის ის ხალხი ახლა? კითხვას ვსვამე. რატო არ იყვნენ დღეს კვირა? თომა მოციქული თუ ისე გაკადნიერდა გიორგი? თომა მოციქული გაკადნიერდა. აი ურწმუნო თომა, ურწმუნო თომა კი არ არის, ჩვენა ვართ ურწმუნო. ძალიან ბევრს აინტერესებდა რომ მართლა აღდგა თუ არა ქრისტე. და ქრისტე გულთამხილავი ღმერთია და ეძახის თომა, მოდი ჩემთან, იხილე, შემეხე, მაგრამ კი არ შეაქო. უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი, მინდა რასელის მიმდევრებს შევახსენო რა. წარმოიდგინე, თომა მოციქული ამბობს, უფალი ჩემი და ღმერთი ჩემიო, ქრისტეზე და რასელისტები ჭყალებში იოღოვას მოწმეები არაღიებენ ქრისტეს ღმერთად, ხო? აი პიტაპირ წერია, პიტაპირ ამბობს, რომ უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი, მაგრამ ქრისტეს არ შეუქია თომა. უთხრა რომ შენ მიხილე და წამოვარ, მაგრამ არიან ადამიანები, რომელთაც არ უნახი ვარ და ეს ჩვენზე ამბობს ამას, ხო? რამხელად გვაქებს ქრისტე, მაგრამ არ ამგონია რომ შესაძები ვიყო ჩვენ. 40 დღე ქრისტე არის დედამიწაზე, ზატიკია, ხო? ხსნილია. და ჩვენ სადა ვართ ამ დროს? მე არ ვიძახი რომ ყოველ დღე ეკლესიაში უნდა გავატაროთ, მაგრამ ჩვენ არა ვართ კარგი מחარებლები. ჩვენ იმდენად მალე გამოვედით აი ამ დიდი სიხარულიდან, რასაც აღდგომის სიხარული ქვია. ჩვენ ხო ერთი სასწაულის ქრისტიანებს გვეძახიან მორწმუნეებს, იმიტომ რომ თუ ქრისტე არ აღდგა და თუ ქრისტეს აღდგომა ვერ არ გესმის და ვერ ჩაწუდი, ხო? ხარ ფარისეველი და მწიგნობარი. ესეთი ბევრი გყავს. სუ ყოველთვის რო აკრიტიკებენ მართლმადიდებლობას და პატრიარქს და საპატრიარქოს და ეკლესიას. არ მინდა ახლა რა თქმა უნდა ამას დავუმა, მაგრამ უბრალოდ მე ძალიან გული მტკივა როგორც სასულიერო პირს. ჩემ რეულს მიმართავ, სხვაზე უფლება არ მაქვს, რომ ძალიან გთხოვ ჩემო ძვირფასეო, პავლე მოციქული ამბობს ებრაელთა მიმართ ეპისტოლეში, რომ ნუ მიატოვებთ ეკლესიას. ნეტარი ავგუსტინი ამბობს, რომ ეკლესიაშია ცხონება და ეკლესიის გარეთ თქვენ გელი შეგჭამთ. არ არსებობს სიხარული და სიყვარული ეკლესიის გარეთ. ძალიან ბევრი სევდიანი, დარდიანი, მარტოსული, დანერვოზებული ადამიანი ყავს ეკლესიურები, რო ქვიათ. რატო იცით? მათ ქრისტე არ ყავთ. მათ ყავთ მოძღვარი, რომელთანაც დადიან ხანდახან კონსულტაციებზე ან კურთხევის ასაგებად. მათი ეკლესიური ცხოვრება და სულიერება არ ცინდება მოძღვართან ურთიერთობას. მერე მოძღვართან რაღაც გარკვეულ გაუგებრობაში ჩავარდებიან და იქ მთავრდება მათი ქრისტეს, მათი მოძღვარიც, მათი აღმსარებლობაც
და მე ეკლესიის მტრები ხდებიან ნეფსით და უნებლიეთ და გარკვეულ მდგომარეობაში ისინი უკვე მე ამას რო ხედავს ერი შენ ხო დადიოდი ეკლესიაში შენ ხო იქ ყავდა მოძღვარი შენ ხო ასე იყავ ისე იყავ ფაქტიურად დამარცხებულები ვართ მესმის რომ ჩვენ მოძღვრები ანგელოზები არა ვართ ჩვენ ისეთი მოძღვარი არ არსებობს რამე რო არ ეშლებოდეს ხო მაგრამ იქ წერია რომ რაღაც გაუგებრობა რო არის დაჯექით ერთმანეთი ამხილეთ მოიკითხეთ შეაგონეთ სიყვარულით ეს ყველაფერი ხო მე ვცდილობ ხოლმე გიორგი რომ აი ჩემი ქადაგების შინაარსი იყოს გულწრფელობა იმიტომ რომ პირველ რიგში მე ჩემ თავს უკადაგებ მე ვარ უძღები შვილი მე ვარ დაკარგული ცხვარი და მე მჭირდება ხსნა და ჩემი მრევლი რომ ისმენს რომ თუ კი мама გიორგი ფარისეველია და თუ კი мама გიორგი არის მსახიობი და არ არის ნამდვილი მოძღვარი აბა მაშ მე რა ქრისტიანი ვარ ხო ფაქტიურად ასეა ამიტომ ჩვენ ძალიან ფურცლით ნოლიდან უნდა დავიწყოთ და სულ არ უნდა ვთქვათ ის რომ ახლა მე 49 დღე ვიმარხულე მერე კიდე პლუსი ყველიერი ვიმარხულე და ახლა უნდა გავლაღდე გარკვევი წერია წმინდა წერილში რომ რამ მდგომარეობაშიც გიხილავ იმ მდგომარეობაში განგიჟე რამ მდგომარეობაშიც მოგისწრებ აი წარმოვიდგინე რომ აღდგომი შემდგომი პერიოდია შენ ნახარ ნასვამი და გახვედი ამ სოფლიდან ხო ასეთ რომ უფალო მე იცი რა არის სანამ დავლევდი 49 დღე ხო მარხულობდი ხო მეტანიებს ვაკეთებდი აი რა ამაზდენი სანახავია ეს ადამიანი გიორგი რომელიც აი მეტანიებს აკეთებს ეს ძალიან კარგია იგივე ადამიანი რამოდენიმე დღის მერე საერთოდ სხვაგან არის რა ესე მარტივად თუმცა ადამიანის ბუნებაში არის ესეთი რაღაცა რომ პეტრე ერთხელ ეუბნება ქრისტეს რომ შენახარ ძეხვთვისა და ქრისტესგან შეკება მიიღო რომ შენ კი არ ადამიანის ხორცმა და სისხლმა კი არ განგიცხადა ეს, არამედ სულმა განგიცხადა. იგივე პეტრე რამოდენიმე წუთის მერე ეუბნება ქრისტეს, რომ არ გინდა თავს გაუფრთხილდი და არ უნდა გაეკრა ჯვარზე და რას ეუბნება პეტრეს, რომ განვეთ ჩემგან მართლუკუნ სატანა. სულ ორჯერ ამბობს ამას ქრისტე და პეტრეს ეუბნება ერთხელ აქებს და რამოდენიმე წუთის მერე აძაგებს. აი ამ მდგომარეობაში ვარ ჩვენს გიორგი რომ ოსანას ვიძახდით გახსოვს ხო? ოსანა დიდებო მაღალთაშინა მერე ვიძახდი ჯვარსაცვიეგე, იმიტომ რომ საჩვენოთ არ ქადაგებს ქრისტე, ხო? ქრისტიანობა არ არის ამსოფლიური რელიგია, ქრისტიანობა სულ სხვა რამეა. ხალხო, ქრისტიანობა არ გულისხმობს 49 დღიან მარხვას მოჩვენებით მდგომარეობაში. ქრისტიანობა ეს არის ცხოვრების წესი, გულწრფელობით, თავდაბლობით, სიყვარულით და სიყვარულიდან გამომდინარე სიხარულით. ჩვენ რომ კარგი ქრისტიანები ვიყოთ, აი რატო არის რომ დონ კიხოტი ებძვის ქარისტის გვირლებს, ხო? აი რატო არის რომ ეს გაუხარელი პერსონაჟები არიან ფაქტურად? ვერაფერი ვერც მიშკინმა და ვერც დონ კიხოტმა ვერაფერი ვერ მიაღწია ფაქტურად. მაგრამ დაგვანახა დოსტოევსკიმაც და სერვანტესმაც რომ ამ სოფელს დონ კიხოტი და მიშკინი არ ჭირდებათ. ასეთები სამწუხაროდ არავის არ ჭირდება, მაგრამ ჭირდებათ ვინ? ფარისეველი ადამიანები, ვინც მოჩვენებითად, ჩემ თავზე ვიძახი, მოჩვენებითად აი ხა ისეთი მე ჩემ თავზე ვიძახი ხოლმე ვიზე გავიშვი ხოლმე.